არნა გადიოდეს პრესიტაძის და პაიჭაძის გადაცემები და მიაქციონ ყურადღება სოციალურად გაჭირვებულებს. პანფილოვს მე ვუთხარი, რაფერ შეტაკება არ მომხდარა, მე მას ვუთხარი, რომ ეს არის რუსული იმპერიალიზმი, რომ პანფილოვი მოდის და ქართველებს ჩუმად ასწავლის. მას არ აქვს უფლება იჯდეს ჩუმად და შეერგოს საქართველოს მოქალაქეობა. იქ ახლა 1000 შეიძლება ჩანაფიქრია ჩემოკარგო რა. მაგის დიდო სტატები იყვნენ ნაციონალები. აგერ არიან სოციალურად ისეთი ადამიანები, რომლის დაუცველები არიან. და არიან კიდე ნაციონალური მართლა ზონდერკამანდის ქალბატონები, რომელსაც ელემენტარულად ვერაფერ წინააღმდეგობას ვერ გაუწევ. გინებას ხوار დაუწებ. არა თვითონ ისეთ უშუერად ესე გაკაპასებულები მოდიან, რომ აი როგორ დაიცვა თავი აღარ იცი. არაფერ ეს იყო ირაკლი მივიდა და უთხრა რომ ბატონ პანფილოვს უთხრა რომ თქვენ როგორც რუსი იმპერიალისტი უფლება არ აქვს საქართველოს ჩაურდანდე და აი ეს შიდა კონფლიქტები რაც არის ადამიანებს შორის გადაიღო და ეს ჩაულებრივად ჩვენ მოვითხოვთ ჟურნალისტებს უფლებებს სრულ დაცვას და სრულ თავისუფლებას არ უნდა კონდეს არც ტელევიზიის მფლობელს სარედაქციო საქმეში ჩარევის უფლება არც ბორდს არ უნდა კონდეს იმის უფლება რომ ჟურნალისტის საქმეში ჩაერიოს სოციალურად დაუცველი ადამიანების დაცვა უნდა აიღოს თავის თავზე ხელისუფლებამ. სოციალურად დაუცველები, ვინც არიან დაუშვათ შეჭრილი შენობაში, ისინი შეჭრილები არ არიან, იმიტომ რომ ამ სახელმწიფოში სახელმწიფოს ქონება ხალხის ქონება, იმიტომ რომ ხალხმა მოიყვანა ხო ეს თავობა.